Hey squad, მოკლედ ეხლა ვარ ოფისში, ძალიან მომშვიდა და მარტო ვარ წასულიყავი, გადავწუწე რომ ბარბერსთან წავიდე. ოღონდ მე მინდა ძალიან ხინკალზე წასვლა, ამიტომ მოვიფიქრე ესეთი რამ, წამოვყვოს ხინკალზე, რომელიც არ უყვარს და არ ჭამს, ანუ იზიზღება ხინკალი. ასევე მეც წავყვები ბარბერის ისეთ ადგილას და შევჭამ ისეთ საჭმელს, რომელიც მე არ მიყვარს, ოღონდ ეს ბარბერი უნდა მოიფიქროს, ეხლა მივიდეთ და ველაპარაკოთ და გადავწუწოთ ერთად წავედით. შედარებით ესეთი ჩელენჯი. მოკლედ ეხლა ძალიან მომინდა ხინკალი. Da minda ro tsagiqano bernats, rotsa vitsi ro ar miqvas shen khinkali. Ogon unda shechamo khinkali da mets tsamqobi iset adgilas. Iset tsamqobi. What? Bere vitas sushis. Khalashvaris adle gadavirat Giorgistan ertad challenge khinklavis gamozakhimaze da chveni favorit iqo bernats khinkali, sadats ekha tsavalt. Shevchamt khinkals me da she da rande khinkalsats tu minda she shecham imde sushis she. შეთანხმდით, ესე იგი მივდივართ. თქვენ კიდე მეგობრებო, სანამ ვიდეოს ყურებას დაიწყეთ, აუცილებლად გთხოვოთ რომ გამოიწვიოთ ჩვენი YouTube არხი და ლაიქოთ ვიდეოს და კომენტაროთ და და რაღაცა რითმა შემინოდა ჩვენსა და ვერ ჩავსი, ამიტომ დაიწყეთ. მოვიდით. ბერნარდ შეასხედით, შემოკვეთეთ ხინკალი, ასევე შევკვეთეთ ესეთი სხილი, რომელიც არის სამჭამია და კბილი. როგორც ბარბარა ვეჭვს. ეხლა რატო შევიყვარეს ესეთი სხილი? მოკლედ, სუფრებზე როცა ვიჭექი, 5 წელი. ყველა ჭამდა. მე ვერ ჭამდი. მაგრამ აი რომ ვიყვარდი, მინდოდა რომ ეჭამა. რაღაცნაირად მიზიდავდა, მაგრამ რამდენიმე ცდის შემდეგ მივხვდი რომ თუმე არც ისეთი ცუდი ყოფილა. მოკლედ, ლუც შევუკვეთავთ, შეწმინდა? აა, მიმართე შენ. მოგეთავაზე. ეხლა დავუყურებ სამზე. შეჭამა. გადაგზარდით მაყურებლებს. გამრავლებული ყავით. ჩემი 100 სანდე. ჩემი დახარხა იცი. აა. ესე. კიდე, კიდე. რანდესაც მე შევჭამ, მენდენიმე ჭამა მაშინ შენ. ბარბარე, ერთი არას ჩაიგდე. ბარბარე, კარგი. კომი შენს ამოწოს ამბლაში. ხო? დაგულოც ერთ დაგულოც. ვისაც ჩვენ უყვარართ და ჩვენთან არ არიან, მაგათ გავაჯოს. ანუ შეიძლება ნები რატომ ჭამა ვერ ხვდები. მომიწერე ხა გავათანაბრებ ბუდი და მოვხვდებით ახალ ჩელენჯს. სანამ ხინკალი მოვა, ვინც ბოლო დალეს, ის მიირთმევს ერთ კოს ძმას. მე ხედავება? სამსახურში ხარ ვისოსლელი ბარბარე გახსოვდი. გამარჯვებულია. მას გავმარტო რა პატარა ჩაის კონსერვა. ეგ არ მახსოვდა. არა, შენ რა ცხვირია მეწვა. თავერთა რო შეწყვეტო ჟონდაჟი რო გაჩერდა. საწავიღე ხამას და სადა გადავასწრო. ლიმონი? ლიმონი? კაი, ლიმონი შევაწყრო მაშინ. ვაი, მე რა იყო ტესტებს ატარებს ჩემს. ხინკას დავიოდი. ერთი ერთი. Арჩის მაგეთა. ის ვაშე მომედა კაკას მაგდო. მადლობა. ოკეი, ეს მე შე. ნუ მიაშტევი. მოძოვთები თქვენთან. თუ არ გინდა აქაც გოგოები. ბარბარე, მოვიდა ჩვენი ხინკალი. აი, ვერ ხვდები ადამიანს ზოგადად, აი, როგორ შეიძლება ხინკალი არ გიყვარდეს? ნუ შენ არ ჭამდი, მაგრამ აი, ადამიანს ქართველს მე ვთქვი. მარტო რა არის ხორციელი და ცომი? ანუ არ ჭამცალკე ხო რა არ ჭამცალკე? აი, ეხა დავიწყე ბარბარე მე ჭამას. ამას ხო რაღაცა საკრიმჭი. ოპელი მომეცი პლებლემ. მე ერთო მაპატიე. არგი. დღეს ვიღებთ ვიდეოს ფავალენთან ერთად. სუბედ გასწავლეთ უნდა ხინკლის ჭამის წეს, როგორ იჭმება. შეხედე ახლა მიყურე და ისწავლე. ესე კი არ უშვებით. პირიქით ვიჭერთ, თქვენს მიყურეთ ვინც არის ეს ხინკლის ჭამა. გამოშველათ გილას, ოდნა ამა ხინკოლოგი არს ვაკეთებთ, რომ წვენი კარგად გადმოვიდეს მხოლოდ ერთი მხრიდან. მატერიალით ერთ მხარეს რომ წვენი დაგროვდეს ქვედა მხარეს. სვაკეთებთ. მიდი, გამეორე. რაღაცა ძალიან მარტივად ვიდის ბარბარ. გოგო, წვენი გადმოასხი? დაიჭირე, ნუდე. მე და აქ ხელი უნდა შეუშვირო, რომ არ გაიხეს. ხო და წვენი აი მინდა მაგრამ. ეხა ჩაგისამი მე შენ ძმარს. რანაირად შეშია, უნდა შეგიხორცოს. შენი ნაწილი ხდება.
ვის უყვარს სუში და ვის უყვარს ხინკალი. მე დარწმუნებული ვარ, ხინკლის ხალხი მოვიგებს. თქვენი იმედი მაქვს ქართველებო. თამარმა თავისი ვალდებულება უნდა შეასრულოს, თუმცა როგორც ჩანს თავი მეიტებდა. მე თვითონ მოვიგებ. აუ, ის გამიშერთან ბა. კაი, ორთუში მოა. თავი თავი დამანებთ ყველა. თავი შეგძენ როგორ საკუთარ სახლში. ანუ მართლა გეუბნებით მაქ სუშის ჭამას, მე მირჩენია მთელი ყაზმეგი, დავაჟურა. აუ თუ რასაც ამონა, იცი რაღაც ახორკლიანის რა ბარჯიში ვით. მასაჟორი აქვს ეს. გავუსვე მიდი. ამ ყველა ბედნიერებასთან ერთად კისერიც გამიშეშდა და ძალიან მტკივა და არ ვიცი რა უნდა ვქნა. დაჩაგრულია რა ეს უმცროსი დასრულ. ვაიმე. თქვენ ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ რომ უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. თუ უყურეთ ვაიმე. თუ უყურეთ ყოჩარ. დავიწერეთ კომენტარებში რამაზი უნდა წავისვა, იმიტომ რომ აი ძალიან გამიშეშდა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გამოიწერეთ ჩვენი არქი და გაგვიზიარეთ ხინკალი თუ სუში. დროებით მომავალში ხვდებით. We'll be right back.